Vaccinat cu ecană Europa, deci fiind viitorul găvdet Europelebi, este survili Coca-Cola bottler George Stamputz Nebelma. Temurc Oniam, cerki de vreun denimet fisim, PMG-stan interviu și gajhera. Coca-Cola bottler George Siachle Soret, Europulist standarde bis Daniel Gosuka Shirdeba. Ambasadas Turebs, Isitrom, companiis prioritati, tanem șomle bistuiz maximaluri comporti șekma. Საქართველოში Coca-Cola-ს პირველი სადისტრიბუციო მანქანა ასე გამოიყურებოდა. Coca-Cola bottler George-ია მომხმარებელთან სიახლოვე 1993 წელს ჟიგულის ცნობილი მოდელით 07 დაიწყო. Წლის შემდეგ დღეს Coca-Cola-ს ლოგო Mini Cooper-ებზე დაიბრენდა. Ნებისმიერ კომპანიის გარემოებს ვლება უკეთესობისკენ მოქმედებს a tkma unda im kompaniis biznesze da chven shemtkhovashi gaqidvebt chven ayam biznes models a tkma unda uakhlovdebit da viigebt evropuli magalitebidan da ragatsa gvinda ro ayam akhali tsamoqebit chven tema iqos evropul standardebze as tkvat aprobirebuli evropul standardebis danergvas ganvagzdobt da uprometat ikneva chven kompaniashi tsarmokneli GT Motors-tan თანამშრომლობით, Tbilisi-ს ცენტრალურ უბნებს უკვე Coca-Cola bottler-ს George-ის Mini Cooper-ები მოემსახურებიან. GT Motors-ი 2022 წლის 1 სექტემბრიდან ოფიციალურად წარმოადგენს Mini-ს საქართველოში. Mini-ს საქართველოს პირველი მსხვილმასშტაბიანი თანამშრომლობა კი Coca-Cola-სთან შედგა. Კომპანიებს ის ღირებულებები აერთიანებთ, რაზეც ორი ბრენდი დგას. Დისტრიბუციო კომპანიების ისტორიაში ერთ-ერთი პირველი ჩვენ ვიყავით, ვისაც კომპანიის მანქანა, ასე ვთქვათ, ყვავდა და ეს იყო ჟიგული, იმდროინდელი, რომელიც ასევე დაბრენდილი იყო, მაგრამ მის შემდეგ, რა თქმა უნდა, ბევრი წელი გავიდა და დიდი, ასე ვთქვათ, წინსვლა განიცადა ჩვენმა კომპანიამ, ზოგადად ქვეყანამაც. Მას შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყეთ თანამშრომლობა კომპანია GT Motors-თან, მათ სიახლე აქვს თვითონ კომპანიაში და ეს BMW-ს და Mini Cooper-ის ბრენდი შემოიერთეს და შესაბამისად გაჩნდა ეს ერთობლივი იდეა, ესეთი ლამაზი მანქანები ყოფილიყო ჩვენ სადისტრიბუციო კომპანიისთვის გამოყოფილი. Coca-Cola bottler George-ამ გაყიდვების გუნდს Mini Cooper-ის გასაღებები გადასცა. Კომპანიის გუნდი თბილისს და მის შემოგარენს მცხეთა მთიანეთს, ასევე გორის რაიონს ფარავს. Თუმცა პირველ ეტაპზე 17 ავტომობილი ნატახტარში მდებარე საწარმოდან თბილისის მიმართულებით დაიძრა. Ჩვენი კომპანიის საერთაშორისო მარკეტინგულმა კომპანიამ იმუშავა, რომ ესე ლამაზად გამოიყურებოდეს ეს მანქანები. Ამ ეტაპზე გამოყოფილი გვაქვს 17 ავტომობილი, რომელიც გადაეცემა კომპანიის team member-ებს და team leader-ებს, რომელიც მოემსახურებიან, როგორც გითხარით, თბილისის მასშტაბით ვიწყებთ ჯერჯერობით ცენტრალური უბნებიდან. Coca-Cola bottler George-ია მუდმივად ცდილობს დანერგოს თანამედროვე მიდგომები და მოტივაციის სისტემა, რომელიც თანხვედრაშია ბრენდის დასავლურ ღირებულებებთან. Მსოფლიოს მასშტაბით თითქმის არ არსებობს კომპანია, რომელიც დისტრიბუციას Mini Cooper-ის მარკის ავტომობილებით ახორციელებს. Მალე ავტომობილების რიცხვი 45-მდე გაიზრდება. Ასე Coca-Cola-ს Mini Cooper-ები მთელ თბილისს დაფარავს. Უკვე მომავალი წლის გეგმებში კი Coca-Cola-ს ბრენდირებული ახალი ავტომობილების მთელი საქართველოს მასშტაბით გამოჩენა. Minis უპირატესობები Coca-Cola bottler George-ის გაყიდვების გუნდს ყველაზე მარტივ, ეფექტურ და სასიამოვნო გადაადგილებაში დაეხმარება.